იცოდი რომ როცა შენ წონაში იკლებ, ეს ანელებს დაბერების პროცესს. არავისთვის ახალი არაა ის, რომ თუ შენი BMI, ანუ სხეულის მასის ინდექსი აღემატება 25 ერთეულს, ეს აჩქარებს დაბერების პროცესს და პლუს ამას იზრდება ზოგიერთი დაავადების განვითარების რისკები. ტელომერები, ესენია ქრომოსომების დამაბოლოვებელი უბნები, რომლებიც იცავენ უჯრედებს დაბერებისგან. რაც უფრო გრძელია ტელომერები, მით უფრო ახალგაზრდულად გამოიყურება შენი სხეული და რაც უფრო მოკლეა ტელომერები, მით უფრო სწრაფად ბერდება შენი ორგანიზმი. მაგრამ ზოგიერთი ჩვევა ხელს უშლის მათ დამოკლებას. ეს ჩვევები კი პირდაპირ კავშირშია კვებასთან და წონასთან. კვლევები აჩვენებს, რომ ჯანსაღმა კვებამ, სტრესის შემცირებამ და ფიზიკურმა აქტივობამ შეიძლება შეაფერხოს ტელომერების შემცირება. ანუ შეგიძლია იყო ახალგაზრდა არა მხოლოდ სარკეში, არამედ უჯრედის დონეზეც კი. თუ გინდა დაიკლო წონაში ისე, რომ შენი სხეულიც და უჯრედებიც სწორად მუშაობდეს, მომწერე Instagram-ის პირადში სიტყვა გასაუბრება და დაიწყე პროცესი, რომელიც აჩერებს დაღლილობასაც და დაბერებასაც.